ქრისტეს აღდგომას მოგილოცავთ ყველას. ეხლა ოთო დამენთხვა საფუტკრეში, საღამოა, დღეს არის 3 2-ია თუ 3, ან 2 იქნება. 3-ია დღეს მამა. კი ბატონო, 3-ია. 3 ივნისი გვაქვს. ეს არის უკვე მეოთხე პარტია. დღეს ჩავამყნობთ 40, არა, უკაცრავად, 44 სადებელს. ორ სკაში. აი ერთი გამზადებულია ეს. თან არ გამომეპაროს, კი ბატონო, აქ არის კვერცხი. ეს არის ჩვენი დედა საუკეთესო გენეტიკის. წლევანდელი დედა, ეს არის სულ თვენახევრის ორი თვის დედა. ასეთივე სტილში გამოყვანილი, ჩვენს მიერ გამოყვანილი დედა, რომელმაც უნდა მოგვცეს ახლა, ეს არის 22 და ასეთივე 22 გახლავთ აი ეს, რომელიც დღევანდელი დღიდან 15 დღეში, 16 დღეში უკვე გვეყოლება ახალი დედები, ვისაც გნებავთ, ელნიკოს საფუტკრე არის თქვენ განკარგულებაში და უკვე გასაყიდი დედებიც გვყავს. განაყოფიერებული იქნება 25 ლარი და გაუნაყოფიერებელი დედები იქნება 12 ლარი, უკვე დამწიფებული სადებიდან გამოსული ერთი დღის, ორი დღის, სამი დღის, ვიდრე განაყოფიერდებოდეს. ეს მინდოდა მეთქვა და გილოცავთ ყველას განვლილ დღესასწაულებს, დღევანდელ დღეს, გუშინდელ დღეს, ხვალინდელ დღეს და ყველა დღესასწაულს ერთად. აბა, ღმერთს ებარებოდეთ, გაგემშვიდობეთ. ეხლა ვჩქარობ, რომ კვერცხი არ გამიცივდეს, რაც შეიძლება თბილი იყოს კვერცხი, რომ ჩაუსვა თავის სკას დაობლებულს და 15-16 დღეში კიდევ ერთხელ გვეყოლება. რა თქმა უნდა, მე 5-6 დღის შემდეგ კიდე ჩაუსვამ ამას, იმიტომ რომ ეს ძალიან ძლიერი ოჯახებია, ეს მეთოდი ძალიან გამომდგარი მეთოდია. ამას მეორე 42-იანს ჩაუსვამთ 6 დღეში, 5 დღეში, ერთ კვირაში, 8 დღეში, გააჩნია როდის მოვიცი. ასე რომ თავისუფლად დაძრავს ეს ერთი სკა 40, მეორე სკაც 40 და ვნახოთ რამდენი გამოგვივა თითოეული აი ამ ჩარჩოდან. ზოგში ორ-ორი კვერცხია, იმიტომ რომ ახალი წლევანდელი დედაა, აი ეხლაც ესეც ორი კვერცხია, ეხლა მანდ არ გამოჩნდება ბუნებრივია და ორ-ორი კვერცხიანი ბუნებრივია არის წარუმატებლობის მთავარი მიზეზი და ეცადეთ რომ ორი კვერცხი სადაც იქნება, ის არასოდეს არ ჩადგათ, იმიტომ რომ იქიდან არაფერი არ გამოვა. შეიძლება გაამართლოს და ერთი რომელიმე გააცუდოს თვითონ ფუტკარმა და მეორე შეიძლება დაიტოვოს, მაგრამ ეს არის ძალიან დიდი რისკი. აი თუ ჩანს შიგნით არ ვიცი. ჩანს მამა, ჩანს. შეიძლება ჩანდეს კიდეც, რომ ორ-ორი კვერცხი აქვს ჩაყრილი, იმიტომ რომ ამ ახალ დედას პირველად ვადებინებ. სხვა შემთხვევაში დანარჩენ წინა პარტიებში სხვა დედა ვამუშავეთ და ამიტომ ეს ახალბედა დედა ჩავსვი ეხლა პირველად დავადებინე ამ ახალ დედას კვერცხი და ამიტომ ცოტა შოკირებული იყო ამ დამწყვრევით, მაგრამ ეგ არაფერი, ისწავლის, დაიხვეწება და მომდევნო პარტიაზეც ამავე დედას გამოვიყენებთ ალბათ. მამა. კი ბატონო, გაგემშვიდობეთ, არ მინდა რომ გრძელი იყოს ვიდეო და გაგემშვიდობეთ, აბა ღმერთს ებარებოდეთ. დედები ჩვენთან საუკეთესო ხარისხის. იცით თქვენ ჩვენი პასუხისმგებლობის ამბავი, რომ რაზეც ვიღებთ პასუხისმგებლობას, იმას ვასრულებთ კიდეც. ჩვენი მომხმარებლები უკვე რეკავენ, ბედნიერები არიან, ვინც წაიყვანეს და ამიტომ წარმატებულ წელიწადს გილოცავთ ყველას და გისურვებთ ყვავსა და ბარაქას. აბა, ნახვამდის. კაცი.